სათვის იმ წარმოსათვის რომელიც მოიგო ემოვნება არის ძალიან დახვეწილი გასაკვირი მე მგონია რომ ერთ წელიწადში ესეთი წარმატება მგონია რომ ძალიან კარგი არის შედეგი ძალიან კარგი არის ესე იგი ნაჭრები აქვს შერჩეული ძალიან ძვირფას თვითონ აი ემოვნებასთან დაკავშირებით კიდე აი რაღაცნაირად ორიგინალურია ყველაფერი აი ნახსოვების შეფერილებიც სხვას რო არ გავს ორიგინალური ვარი და მე მგონი რომ თავარი რაც არის ის რომ დიდება და მადლობა უფალს აი რა საოცარია მისი ნიჭი როგორ გარდამოავლეს ადამიანზე და მე მგონი რომ სერიოზული ყულავშო, ყულათ არა, ყულათ არ შობო, ნამდვილად სერიოზული შედეგი გვაქვს. თან რა არის ისეთ რო მარტო ახლა ჩვენ რო სწავლობთ, ჩვენ სხვასაც ხო ასწავლით ამას და ეს არის ერთ-ერთი თემა, რომელიც აი თითქოს საერთოდ აღარ არის მნიშვნელოვანი და თითქოს საერთოდ ჩვენ აქ აღნიშნეს თითქოს მოსწავლეებმა, რომ საოცარი განტვირთვაცა, ხო, აი განტვირთვა ხა თანამედროვე ადამიანი მაგალითად ახლა დაახლოებით ახლა ევროპაში დაახლოებით 60-70% დამოკიდებული არის რაღაც ფსიქოტროპულ წამლებზე, რომ მას განტვირთვა რაღაც სიხარული, რაღაც აი ეს აკლია ადამიანს, ხო? და მე ხა ეს შინაარსიც დავინახე, რომ კიდეც უხარია. კიდეც განტვირთვასაც საკეთებს და თერაპია. ხო, და რა ვიცი, აი ერთმანეთს შეგვიყვარდაო. ხო. თავარი მაინც სიყვარული არის. სიყვარული თქვენი სახმისადმი და ერთმანეთისადმი.
ერთმანეთი რო არ უყვარდეთ, იქ რაღაც ისეთი. მე კიდე მინდა აღნიშნო, რომ ყოველთვის როცა შემოვდივარ მანანამასწავლებელთან, მე ხომ მე თქვენთან არ შემოვდივარ, ხო? როცა შემოვდივარ, აი ეს იგრძნობა ყოველთვის. ასაკუთრებული რაღაც აი ურთიერთობის სიტყვა რაღაც ეს დიალექტ ყოველთვის და ეგეც უნდა აღნიშნოს. დიდი მადლობა. ასეთი შესანიშნავი მომუშევრებისთვის და ფუტკრის იმაზე იციან, მოვლაზე იციან, რომ ცუდი კაცისგან ფუტკარის ყოლა და კარგი თაფლის მიღება შეუძლებელია, ღვინოზე იციან და ცუდი გულის და ურწმუნო ადამიანის და რაღაცა ღმერთი და მისი მადლი თუ არა ადამიანს ასეთ მომუშევრებს ვერ შექმნის და მამა დავითმა სწორი დეტალი შენიშნაც ახლა, რომ ურთიერთობებს ჯერ ადამიანური ურთიერთობა და გარემოების პირველი საფუძველი და მერე ნიჭი და ღვთის მადლის განვითარება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადახარეთ ხმართმა და ბევრი კარგი ნამუშევარი შეგეთქვით. არა, ერთხელ მოხიბლულ ვარ თქვენი შემოქმედებით და ეს რა თქმა უნდა უფრო წინ გადადგმული ნაბიჯია და ეს მახარებს რომ ახალ-ახალ სახეებს ხედავთ ის ხარისხი და თვალსაჩინოება ისევ ისე მაღალი არის და რაც თავარია ხალხი იცვლება, ანუ მრავლად ეუფლებიან ამ ქართულ ტრადიციას, რომელიც არის მისასალმებელი და ის ახლა მანანა მასწავლებელი ამის პროფესიონალია, ეს აღარ გვიკვირს და ნიჭიერები რო არიან ქართულში და ყველა დედაში და ყველა ქალში, რომ ეს ღმერთმა ეს ნიჭი ჩადო, ეს ჩვენ ფაქტის სახეზეა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ქართულ ქალში ამის უზადო ნიჭი არის. ან თავარია თავის თავში ეს იპოვოს და მე ერთი გამახსენდა ახლა ანტონ სუროჟელი მოღვაწეობდა უცხოეთში და იყო ექიმი, პროფესიონალი ექიმი, მე ეპისკოპოსი გახდა და სულიერი მოძღვარი იყო და ძალიან ასე თქვა ფსიქოლოგიურ რჩევებს იძლეოდა. და ერთ-ერთი მინდა ახლა გამახსენდა თქვენ ხელობაზე. მოკლედ ერთი ქალი ეუბნება, რომ ამდენი ხანიაო ტაძარში დავდივარო და რაც მინდაო ვერ ვნახეო და რა გინდაო მამო, აი რას ეძებო და მინდაო ღმერთთან შეხვედრაო. აი გარეგნულად ვასრულებ ყველაფერს, მაგრამ აი გულშიო ღმერთთან შეხვედრა არ მომხდარაო. ხო და აბა როგორ აკეთებ, რა აკეთებ? აი ეს ყველა ლოცვებს ასრულებ და დილის ლოცვებს ხო კითხულ ვერებს ალმუნებს, აბაო სახარებებს, აბალი. და ერთი უთხრა ახლა ამარო, შენო იმ შენ თვითონ ლაპარაკობს უო და არ ელოდებიო ღმერთს არ უსმენო და იქნება გელაპარაკებაო, მაგრამ შენ არაცლიო ღმერთსო. აბა რა გავაკეთო და აი ესეთი რჩევას მისცემს. შენ ამ ხმაურიდანო მიწიერიო რომ ტრიალიდან უნდა რაღაცნაირად ისწავლო როგორ დააღწიო თავიო და ამ გარსიდან როგორ გახვიდეო და იქ იდუმალებაში აუცილებლად ღმერთს იპოვნე და გააკეთე ასეთი რამე. ვიცი ქსოვაო? ვიციო. მიყვარს. აი სახშიო, დადექიო, დაჯექიო, წნარათო, დაჯექიო. არაფერი არ თქვაო. და დაჯექიო. მერეო შენი საყვარელი ადამიანების სურათები დაიდეო ხატებთან ერთადო და ქსოვეო. და თავარი ერთი რაღაცაო, რომ აი ამ ხმაურს რო მოწყდეო. და მე რაღაც მახსოვდა ეს ქალი მოვიდაო და მე ჩემი და ღმერთის შეხვედრა მოხდაო. ესე იგი, აი ამ დროს შენ რო თურმე ესე იგი ქსოვ, შენ ნერვები მშვიდდება და უკვე ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის მდუმარება, რომელიც ამ ხმაურის იქით არის. სადაც გულში უფალი მეფობსო და აი ხდება უკვე ადამიანისა და ღმერთის შეხვედრაო და აი ამით ხსნის, რომ რამდენად სასიკეთო. ეს არ არის მარტო ხელობა რაღაცა რო გააკეთო, ეს თან სულიერი სარგებელია და ჩვენ ვიცით რომ თამარს ასე რო განუწყვეტლივ ხელში ეწია. თვით ოვლაც მინდა ღვთისმშობელი. ხელსაქმე მასო თავარანგელოზი გამოიცხა და გაბრიელი ორი გამოცემა, ერთი რო წინა წელს კითხული და ერთი ხატიც არის. ეს ისტორიული ჭიროა. საბოლოო ჩვენ მინდა რომ გადავხადოთ მადლობა მასწავლებლებს, ნინო მასწავლებელს, მარანა მასწავლებელს და ახლა მასწავლებელს. ეხა ხო დამეთანხმები. ყველა დამეთანხმები იმაში რომ ესე იგი აი დღეს ჩვენ ზუსტად იმ ტალანტების იგავზე ქონდა საუბარი და ეს ადამიანები რა ნიჭიც მათ მიმადლა უფალმა ნამდვილად ამრავლებენ. ხო? და მე ვფიქრობ რომ მათი ეს საქმიანობა
არ არის რაღაც ვიწრო წრეში, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ქართული საქმე, მე მგონია და ამისთვის მინდა შევთხოვო ფასს, რომ ძალები მქონდეთ მათ, რომ მრავალ წელს და მრავალ ჯამიერს გეგვაწოთ არა მარტო ჩვენ სკოლაში, არამედ უფრო და უფრო გაფართოებულიყო ჩვენი იმდენად, რომ რა ვიცი, მთელი საქართველო ყოფილიყოს აი აქ. აი ყველაზე პატარა ერთავეთებით. ყველაზე პატარა შემოქმედი რომელია? ელენიკო. ნახეთ ამის ნამუშევარს. დაუკრათ დაში. აი მომოვალი მოსავლი არის კიდე. აი ნათიას მომოვა. ავი ლაპარაკი და ისე მითხრა რომ უნდა მივიდეო დედიკოსთან და დავიწყო ჯერ პატარა მარო და მოკლედ აი მომოვალი ჩვენი. დიდება შემოხვეს ყველაფრისთვის. ამინ. და მადლობა თქვენ და შევაქოთ ასევე უკეთ ინგონიერება ჩვენი მოსავლეების რომლებიც აი ეხა ვის თავისუფალი დრო რაზვირია, ზვირფასია ვიცი და თქვენ აი ამ დროს აი ეს დრო დაუთმეთ იმას, რომ აი ესე ჩაუმოვნოთ, შეისწავლოთ ეს ხელსაყრელი და ას თავარია მე სხვა სასწავლოთ. და ყველა არის, არა, ის შეკულები ერთად და ხარში ბიდგანა ყველაფერში. მაშინ ჩვენ მოიფიქრეთ, რომ ეს დავალებებს, თუ ესეთი კარგი ის პოზიცია. ძალიან კარგი. დავალებებს მოიფიქრეთ. და ვინმე სხვა კიდე რაღაც მეკვარს. აბალახის შეუკერიათ ან. აბალახი. ო ნენელა უკვე რაღაც. უნდა გქონდა იდეა, რომ ხარ. ტრადიციული იყო, ხო? იცი რა ზვირი. და თან დაკარგიც გავაკეთოთ და შეიძლება მოვიფიქროთ ეს. მადლობა. ასევე მადლობა მინდა გითხრათ, რომ აი მთელი თქვენი აი სიყვარული ჩადეთ, თუნდაც აი ამ ესე რომ მოაწყვეთ ახაურობა და თან უყურებ და დაღლილი არავინ არა. ამდენ ნიშრომებს და დაღლილი არავინ არა. ზაირა. პოესია. ზაირა თქვენ დაიხო. კარგი. მრა. უბრალოდ მადლობა შეკეთე რა გეთქვით. მადლობა. ალექსანდრე წარმატებული